როგორ გზა? ბათუმიდან ჩინეთამდე გადის არა აბრეშუმზე, არამედ მაღალ ფეხებზე, მაგარ მკერდზე, მაგარ სხეულზე პარამეტრები დაცულია. ის საოცრად გამოიყურება და ახლა მე თქვენთან ერთად გავარკვევ ვინ არის გვანცა ცივაძე, რომელიც ვიზუალურად ასე გამოიყურება. Chia, cuccia, super bertuccia, la bella una banana con tutta la buccia, è arrivata la candida, quindi domandalo, corri ad attaccarti ad un'altra cannuccia, succhia la ciuccia, se vuoi di più di meglio e ti darò tutto quel che vuoi tu, sono il principe azzurro, parole di burro e cavallo che mamma mi ha dato una dote da yodel. Mettiti giù a quattro zampe, come fa Scooby-Doo e le mutande fai senza, ce l'hai una coscienza e beneficenza, le bambine povere di Timbuktu, no il Kama Sutra, voglio il menù, ti prendo, ti trito e ci faccio il ragù, per carnevale mi vesto da spillo e tu da bambola ma da voodoo, per cali frigida, rigida, lì già la legge di coppia. Cargo a calabutti, sei qua, e ti dritte, vedi, mi ricartoli, sei qua, hanno arrestres, armonzonde, te sono mido, ragazzi, rascemi il sole. Hanno già stato di colga, sa da che si è dato tutto il coppia. Ok. Da ginta da ra? არ ვიცი რა მინდოდა, იმიტომ რომ როგორც ვიცვლიდი, სულ რა მინდოდა. ერთ დღეს, ანუ, თაკა ჩაიძემ გახსნა სააგენტო. ის რეკლამაციაც უყურეს ჩემო მშობლებმა. და ანუ თვითონ შემომთავაზე ეს, რომ ხო არ გიფიქრეა. მოდელობაზეო. ამ დროს უკვე ამნაირი იყავი? არ ვიცი. დაახლოებით. და გადმოგიყვანეს თბილისში. მე ეს ისტორია ვიცი და კარგია რომ მოყრობოსაც მოუყვე, მაგრამ ჩინეთში როგორ მოხვდი? ჩინეთში. დავიწყე მილანით, ამ ქართულ სააგენტოსთან კონტრაქტი. დამთავრდა და ინტერნეტით მოიპოვეს. არის არა ხრთული საფონელი, შენ სურათი ამომივარდა ორი და გადავირია, მაგის მე არ ჭამსაჭმა საერთოდ, მანამდე ორ ლუკმას მაინც ჭამდი. მაგის მე საერთოდ აღარ ჭამ. ამიტომ ძალიან კარგად მესმის, როდესაც აი ეს უცებ ვიღაცას შენი ფოტო, მაგრამ როგორ ეიძე, იქნება ტრაფიკინგის ხრფლი გამხდარიყავი. ძალიან დიდი რისკი იყო, კი, იყო რისკი. მეც მეშინოდა, თავიდა რომ მივდიოდი, იმიტომ რომ ინტერნეტით ანუ შუამავალიც არ ვიცოდი ვინ იყო, სააგენტოც არ ვიცოდი ვინ იყო, ძალიან დიდი რისკი. ანუ შუამავალის გარეშე ჩახვედი. ანუ შუამავალი იყო, ვინც მიპოვა. შემდეგ იმ შუამავალმა გამიხსნა გზა მაგალითად ჩინეთისკენ. ძალიან ვერ ვეულობდი, მაგრამ გავრისკე, იმიტომ რომ ძალიან მინდოდა რომ რაღაც გამეკეთებინა, ანუ თბილისი არ მყოფნიდა და რაღაც მინდოდა რომ გამეკეთებინა უფრო მეტი. და რა შემოთავაზება მიიღე ჩინეთიდან? კონტრაქტი, სამთვიანი კონტრაქტი, მაგრამ ისე მოხდა, რომ პირველი წასვლა გამომივიდა 8 თვე, იმიტომ რომ ტაილანდში გადავედი, შემდეგ ისევ ჩინეთში დავბრუნდი. და ისაკეთებ. რას ყველაფერს? ანუ ეს იქნება თავიდან კასტინგები, კასტინგების შემდეგ, ანუ თუ მოხდა შენი ის. უფრო კი. ყავს თუ არა შეყვარებული? შეყვარებული? ხო. საყვარელი, კარგი. რანაირად იქნება? ჯანუ აინო, მამაკაცი, რომელიც გიყვარს? სიყვარულით არ ვიცი, იმიტომ რომ არის ადამიანი, რომელთანაც ახლა ხანს დავიწყე ურთიერთობა, ამიტომ არ ვიცი რა გამოვა. სანამ ეს გაცემეთში გავა, მანამდე რა მოხდება, არ ვიცი. არ ვიცი. აქვე გადის მალე. მოკლედ, კარგია რომ გაგიცანი. მე მიხარია რომ ნანოკა შოუში გაგიცდა, მაგრამ. უგმესი მადლობა.